არა, მაგას ვერანაირად ვერ გამოვასწრო. ვერ თავიდან რა მაგის ხელისხლება. 1% კი არა, 0.0001%-იც კი არასებს. რა ჩვენ მაგას რამის მუშველით. და იმ რაღაც იმას აღვადგენთ რა. რა გამოუსწორებელი ზიანია. მაგას არაფერი არის შველი. ან იმ ხელა მასას არის რა, მე არ ვიცი რა. სიტყვებიც არ ყოფნის, უბრალოდ არც ტერმინი არ არსებობს გეოლოგიაში, რომ ეგ რაღაცა ახსნა ან რაღაცა ესეთი ის გააკეთო რა. აი ხ გელათის ვარიანტი შეგვიძლია შევადა რო თავისუფლად რა. ადგილი სადაც ამ ინერტული მასალის მოპოვება ხდება, სამწუხაროდ არის ზუსტად ის ზოლი, საიდანაც ჩაედინება მწვანე ტბაში დიდი ალბათობით წყალი, მიწისქვეშა დინებებით წყალი. შიდა დინებები შეიძლება დაიკარგოს საერთოდ სხვა მიმართულებით გადამისამართეს, ეს ბუნებრივად ჩამოყალიბებული სხვა გზა არ არის, უბრალოდ საიდანაც შეიძლება იკვებებოდეს მწვანე ტბა. შესაბამისად დიდი რისკია იმისა, რომ მწვანე ტბა დაშრეს. და უბრალოდ გაქრეს ეს უნიკალური ადგილი, რომელიც როგორც ბათუმშია ძველი ბულვარი, ხო, ესე ძალიან პოპულარული და ერთ-ერთი ატრაქცია ტურისტული, ნუ აქ ამოსული ტურისტი პირველ რიგში გამოდის მწვანე ტბაზე. და იმ გზას, რომელსაც აკეთებენ და რომელსაც აგებენ იმისათვის, რომ ეს ტურისტი ადვილად გადაადგილდეს, ანუ არა მარტო ტურისტი, მაგრამ ხალხი, ხო, გადაადგილდეს და მოაღწიოს აქამდე, ნუ პრაქტიკულად დავახვედრებთ ქვების გროვას. там ფერდობებზე ხელისხლება მითუმეტეს ასეთი უხვინალეკის პირობებში და ასეთი დახრილობის ფერდობებში და მითუმეტეს რომ ირგვლივ მწვანე ტბა არის და ესეთი უნიკალური ეკოსისტემა გვაქვს, ესეთი გეოლოგიური მემკვიდრეობა გვაქვს და როგორც ასე ვთქვათ ბუნებრივი ძეგლი საინტერესოა, იმიტომ რომ გოდერძის წყების ფარგლებში არის მოქცეული ეს განამარხებული ტყის ფრაგმენტები, რომელიც უნიკალურია და ჯერჯერობით საქართველოს ფარგლებში მხოლოდ მან და არის ესეთი მასშტაბურად ნაპოვნი. ასეთი მოქმედებით და მითუმეტეს რომ აქ როგორც ჯერ ხელისხლება არ შეიძლება და მაგას მეორეც რომ ლიცენზიაც არისო გაცემული, ნუ მიადგნენ და დაიწყეს და ნუ ახალ ვერ დათვლი ფიზიკურად რამდენი მეტყუბი მასაა გამოტანილი, მაგრამ ორი როგორც ადგილობრივები ყვებიან დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ხდებოდა ამ მთელი მასის გატანა. დღეში მინიმუმ 80-დან 100 მანქანამდე მასალა გადიოდა. ეს მასა ხო ის არსაიდან აღარ დაგროვდება. ეს მას თავის პროფილში რო წაძდეს, ისო ფერდობებიდან იქიდან წამოვიდეს და ეს ყველაფერი გამოიწვევს ადგილობრივ იმ ლოკალურ უბნებში ძალიან სერიოზულ მეწყრებს. მეტად ცდებოდე რომ ეს ყველაფერი იქნება, ნუ და ისე ჩაივლის რა, ასე თქვა უმტკივნეულოდ. კი ბატონო, გზაც გჭირდება, მაგრამ გზა რატო გჭირდება, რომ კოროზე მივიდეთ და მწვანე ტბა და ეს მიმდებარე ტერიტორია დავათვალოთ. თვითონ ამას დავაზიანებთ, ეს გზა რა გადგვინდა. ეს გზის პროექტი ხო დიდი ხანია მიმდინარეობს და დიდი ხანი უკვე მე რამდენი წელია რაც მე მესმის ეს რო ეს პროექტი უნდა განხორციელდეს. ამდენი ხნის განმავლობაში ყველამ ძალიან კარგად იცოდა რომ იქ ზემოაჭარაში ფაქტობრივად კი არა კარიერები არ არის. აი სადაც შვახების რაიონის ზევით ადიგენამდე თუ არ ვწდები, აი ეგეთი კარიერები რომ მოპოვებით ისამუშაო, ნუ ქედის მუნიციპალიტეტში ქვეით უკვე სადაც აჭარისწყალი უფრო ფართოა და ჭოროხის ესათავთა, იქ დღესაც მოიპოვება კარიერები. ნუ ყველასთვის იყო ცნობილი რომ იქ არ არსებობდა კარიერები, ხო? ну შეიძლება მაგრამ რაღაც ალტერნატივაზე ხომ უნდა ეფიქრათ ჩვენთან ეგეთი ტიპის მოპოვებით სამუშაოები და ეგეთი რაღაცები წდება აი როგორ თქვა აი ძიმე ტექნიკის ან ტრაქტორის ან ექსკავატორის ძღოლის და სატვირთო ძღოლის დონეზე არანაირი საინჟინრო გადაწყვეტილება უბრალოდ ის ორი ეთყვია რომ აი ეგ უნდა გააკეთო გზა მიხვიდე ეს ორი ადამიანი შეთანხმდება და ისე უნდა რომ მე ამას ვერ მოუჭრი აა ესე ვერ მოუჭრი ესე მოუჭრი აქედან ჩაყარე და აქ ძალიან მარტივად ბავშვები იგივე ხედავდი თამაშობდე. ძალიან მარტივად შეიძლება ჩავარდეს ნებისმიერ. ის ადგილი სადაც ახლა ბოლოს მე და თქვენ ვიყავით, არის გასართობი ადგილი, იქ ტარდება შეჯიბრებები ყოველწლიურად შუამთობის პერიოდში. და რა ვიცი, ძალიან მარტივად შეიძლება ვიღაცა დაზიანდეს, რა აუცილებელი იყო სტადიონის გვერდით, პირდაპირ 2 მეტრში, სადღაც სტადიონის კარის, კონკრეტულად სტადიონის კარის, კარიდან დაშორებული, სადაც 2 მეტრში მაგის ამოთხრა, ხო? ანუ არ ვიცი, აი რა რაღაზები საუბრო, არ ვიცი. პრაქტიკულად სადაც უნდათ იქ მოიპოვებენ ამ ინერტულ მასალას. სამწუხაროდ ფაქტი ეს არის და აი აქ გავაჩერეთ, სადღაც სხვაგან გადავიდნენ, იქ ნახეთ, სადღაც იქ გავაჩერეთ ცოტა ხნით, მერე ნახეთ, რომ აგერ სტადიონის გვერდით არის. ერთ ადგილას არის ჩვენ ნახავთ, გაჩეხილია საერთოდ ტყე. და ტყიდან არის პირდაპირ ისიც ეროზიის ზონაში. მე ძალიან გამიკვირდა, რომ ხალხი ძალიან ინდიფერენტული, აი ძალიან. აი რაღაცა ის აი თითქოს აღარ ანაღლებს ამბენ თავის გაჭირვების და ამ უსახსრობის და ამ პრობლემების ფონზე
აი აღარ იყურება. ადრე უფრო მეტ უფრო სხვანაირი პატრიოტიზმი იყო რა. აი ძალიან წუხვა რომ ესეთი რაღაცის თქმა მიწევს სამწუხაროდ. შეუბრალებლობა, უგულობა და რაღაცა ქულების დაწერის თემა, იმიტომ რომ წინ არჩევნები გვაქვს რამოდენიმე თვეში და ალბათ ამის გამო ასწრებენ გზის გაკეთებას, რათა რაღაც სათქმელი მაინც ქონდეთ ადგილობრივ მოსახლეობასთან. წვანეტბის გაწირვა იმისათვის, რომ გზა გააკეთონ, იმისათვის, რომ ხალხთან ქონდეთ, როცა 12 წლის განმავლობაში გზა ვერ გააკეთეს, სამ თვეზე უნდა ამ პროექტის გაკეთება და ეს არის არარეალური რაღაცა, უბრალოდ არარეალური. ჯამ ხედს ამ რაღაცა სასწაულს რო საფრთხე შეუქმნი. ანუ რაზეა საუბარი რა, ესა ამ თავარი რაც არის. აქ რო ამო ადამიანი ეს ყველაფერი თუ ვერ ნახა, ეს შეკრული ეკოსისტემა. ვის რაში ჭირდება ის მოასფალტებული გზა, ხო? ჩემთვის ჩემი ბავშვობა და არ ვიცი. მთელი ცხოვრება რომელსაც ვერაფრით ვერ დავთმე. და მინდა რომ ჩემს თამამავლობასაც გადავცე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამის გარეშე მე ცხოვრება ვერ წარმომიდგენია.